თითოეული ქრისტიანი, რომელიც ქრისტეს საქმეს აგრძელებს, ნახე როგორ იწყებს? ფუი ეშმაკს. ქრისტეზე ამბობს, ის ჩემი მეფეა. წამს იგი ვითარცა მეუფე და ღმერთი. თქვენ რომ ქრისტეს საქმეს გამგრძელებლები ხართ. როგორ ფიქრობთ, ეშმაკი თქვენ გვერდს აგივლი? არ მოინდომებს თქვენს ტანჯვას? არ მოინდომებს თქვენს ცდუნებას, თქვენს დაბრკოლებას? და ყოველი ქრისტიანისათვის იწყება ბრძოლის პერიოდი. ქრისტიანობა არის ბრძოლაში შესვლა. ბრძოლა ხდება ძალიან სასტიკი, იმიტომ რომ ეშმაკს ჩვენ ვერ ვხედავთ და ის ჩვენს წინააღმდეგ იბრძვის ფარული გზებით და მეთოდებით და ხერხებით. ამიტომ შეიძლება აი იქ იდგე, მაგრამ ქრისტე შემოსილი კი არ იყო, დემონ შემოსილი, რომელიც ესე ადვილად არ ჩანს. დასაბამი სიბრძნის არის შიში ღვთისა. სულ ყოველთვის უნდა გეშინოდეს, არ დაკარგო, არ დაკარგო, არ დაკარგო ჭეშმარიტი რწმენა. და ყოველთვის უნდა ეძებდე ხელმოსაკიდს, უფლის კაბის კალთას უნდა ეძებდე. ქრისტეს ვერ ეხები, მაგრამ კაბის კალთას შეეხო. ეს კაბის კალთა არის წმინდანები და მოძღვრები, რომლებიც ცდილობენ, რომ გვიწინამძღვრონ და გვასწავლონ.